ბოლო კვლევებმა აჩვენა, რომ თუთიყუში ერთ-ერთი ყველაზე ჭკვიანი არსებაა ფრინველებს შორის. ტვინის აგებულების გამო მათ აქვთ უნარი იმედყოლონ ადამიანივით. თუთიყუშებში და მგალობელ ფრინველების ტვინში აღმოაჩინეს განსაკუთრებული უჯრედი, რომელიც სხვებს არ აქვთ და ეწოდება შესწავლითი ბირთვი. ეს ეხმარება ჩიტებს დაიმახსოვრონ ბგერები და მელოდიები. Генურმა ანალიზმა ასევე აჩვენა, რომ ტვინში არსებული ბირთვი თუთიყუშებს აქვთ განსხვავებული, რადგან ის დაფარულია ნეირონებისგან შემდგარი მრავალფეროვანი გარსით. Რაც უფრო სქელია ეს გარსი, მით უფრო მეტ სიტყვებსა და ბგერებს იმახსოვრებს თუთიყუში.